გაკი, მეცხრე ევან მელიგანი, მეათე ლუკა ზაქრაძე, ლევან გოგალაძე, 73 11 0, მთავარი მცვლელი დეიან პროკიჩი, ასისტენტი ლუკა ოსკობელი. ზაქრაძე მოხსნა ისევ როგორც აქამდე რაში შეთხელებული შემადგენლობით არის 10 მოთამაშე ყავთ განაცხადში. 8, 7, 8 მოთამაშის ხარჯზე. ხანდახან 6-იც კი. ფონს გასვლა. აუ, კარგი პასი! იყო ტურძილაძის. ბრავო! ფარს აგებენ ჯერჯერობით თავის ფარს. თსუ აგებს ფარს. აბა მილიგენი და ჩასვა არც ვადევნებ თვალს და ორივე ზუსტია. ერთი პერიმეტრიდან, ერთი საშუალოდან. ოუ! ბერიშვილი კიდევ ერთი, არა, ჯერაც ჩვენება. შევიდა გამოტანა პერიმეტრზე ჩეჩელაშვილი ჩააგდო. ესე ზუსტი, 44 ჩააგდო, თუმცა რეგულარულში ხელშეუხებლები იყვნენ ეს ორნი. აბა სროლის დროა გაუშვა, ჩააგდო სირენა. მილიგენი მის წინააღმდეგ, სეუფევაძე, ბრენეგანი, პარაშუტი დაკიდა და ჩავარდა. ვით მწირია და არც აქვს ხო მგონი? მან გახსნა სწორედ. არ, პირველ ხო ორი ქულა და ხო იმის შემდეგ ორ რა პასი! იყო. მილიგენი ცდილობდა გათავისუფლებას და იკარგება ბურთი აროშიძე მეტნი არიან 4-1-ზე და კარგი იყო. ჩვენ ყველაფერი კი ბატონო. ჰარდრიქტი. აროშიძე სამქულიანი ესროლა და ჩააგდო. აროშიძეც კარგად ჩა საბოლოოდ მაინც გაკეთდა პასი ვეირამდე, ვეირის მიმართულებით ანდრე ბრუნში შეუტია ზუსტი. შემდეგ თავად დაკარგა ბურთი, აკმა ჩაუჭრა. კალაძე თავად დაიძრა და ტურძილაძე შორი ორქულიანი ჩააგდო. კარგია, მხიარული თამაში გვაქვს. მასრულიად მარტო დრამრაითი ვეც ჩააგდო. გოგალაძე, ვეირი, მილიგენი, აბა თუ გაასწრებს. კიდე კაცო? ბრავო! ვერი. ზაქრაძე შორეული. ოჰო! ის წინააღმდეგ. მელიგანი, ბრენეგანი კარგად ირითმება. ნამდვილად. ეს კაცი წარხო. იჭრა? არა, დარჩა ბურთი ესე და აბა ესეც ჩააგდო. ქულამდე ჩამოვიდა. სხვაობა ზაქრაძე თავად შეუტევს, კარგი პასი და ვეირის. ვეირს ისევ ერთი მოხსნა აკლია ორმაგ დუბლამდე. შემდეგ. და ეს არის უკვე საბოლოო ანგარიში.